დათაახალა ეს მეთაურობით, როგორც კი დახოცა ესენი, უმოწყალოთ და ესე იგი ყოველგვარი გაფრთხილების განაჩენი ამბობს ამას. და კადრებიც არის, ნავთლუღის საქმე არის აგერ და ყოველგვარი გაფრთხილების გარეშე რომ დახოცა ესენი, ახლა კამანდა აკეთებს ბრძანებას აკეთებს, ფიქრობს ახლა რანაირად გავაკეთო და გადამღები თუ არ ვწდები აქ ნათქვამი არის გურამ დონაძე ასეთი თუ არ ვწდები ასეთი რაღაც თუ სწორად მახსოვს ასეა და შეცდომა მაპატიეთ შეიძლება შეცდომა იყოს და კი ბატონო გურამ დონაძე ქვია იმ კაცს გიდასტურებ შემდეგ გურამ დონაძე ასეთი პიროვნება არის გადამღები ვიდეო გადამღები ვამბობ და ეს დაურეკეს მოიყვანეს ეს ბიჭები უკვე თავისუფალი არიან იმის შემდეგ რომ იღებს ახლა გურამ დონაძეზე ალაპარაკ რომ იღებს დავალეს იღებს და გარბიან ახლა ეს დათაახალაა მოყოლებულია დათაახალაა გიორგი დგებუაძე ლევან ქარდავა და გიორგი მაზმიშვილი თუ არ ვწდები ესენი გარბიან აღმას როლით ძირს ავტომატებიო ესე იგი ბრალდებას უყენებენ ვითომ ამ ბიჭებს ავტომატები გააჩნდათ განაჩენი ლაპარაკობს პატივცემულებო მე ასე მაქვს გადაკითხული და გადაზეპირებული ბატონო მიხეილ ამ დროს სამივე უკვე გარდაცვლილია დიდი ხნის და მეორეთ მიდიან სცენარი დადგეს ყალბის სცენარი აი ამას გეკითხებით კი ბატონო ბატონი დათაახალაია ამ დროს არის ვინც არის ის იმიტომ რომ ახალგაზრდებმა აღარ იციან დათაახალაია ამ დროს არის ქვეყანაში ჩვენს იმდროინდელ სახელმწიფოში უშიშროების ხელმძღვანელი. მას აბარია სახელმწიფო არის მოყოლებული ნათქვამები, მაგრამ ის არის კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის ხელმძღვანელი და მას აბარია ჩვენი ყველას უსაფრთხოება. ამ დროს ის კლავს სხვებთან ერთად ახალგაზრდებს გიორგი დგებუაძის მის ქვემდებარესთან ერთად და მას მერე რაც სამივე უკვე გარდაცვლილია დგება საჭიროება რომ მოიგონონ ბრალდება. ზუსტად პატივცემულება მე მინდა რომ საზოგადოებმა სწორად ახსნას საზოგადოებას სწორი დასკვნა გამოიტანოს. თქვენ იცით ვინ იყო გურამ დონაძე იმ დროს? გადამღებიო მე ასე რაღაც გურამ დონაძე იმ დროს არ ვიცი და რომ არ ვიცი და გურამ დონაძე იმ დროს იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს PR სამსახურის ხელმძღვანელი. ვერ გეტყვი პატივცემულებო რა. საზოგადოებამ რო იცოდეს. რომ შეცდომაში აღშევიყვანო საზოგადოება ვერ გეტყვი რა. კი ბატონო. ვერ მახსოვს. და რა გადაიღო გურამ დონაძე? გადაიღო ეს აღმაშროლა პატივცემულებო რომ შროლობენ ძირს ავტომატებიო. ასე ჩანს კადრებში და კადრები არაერთხელ ნანახი ექნება საზოგადოებას. კი ბატონო. ძირს ავტომატებიო და შროლებით ხომ ბიჭები თავისუფალი არიან უკვე გაცივებული არიან მაგენი და ამ დროს ხსენებულია განაჩენილ ლაპარაკობს უზენაესი ლაპარაკობს აგენ ხსენებულია პატივცემულებო ერთ-ერთმა გამოძიებით დაუდგენელმა სიტყვით იმ სიტყვებს ვამბობ ერთ-ერთმა გამოძიებით დაუდგენელმა პიროვნებამ შავი ჯიპიდან ამოიღო სუმკა რომელშიც ეწყო მოკლე სახის ავტომატები და მიიტანა და თვითეულს გვერდზე დაუწყო. ამ მიცვალებულებს ვამბობ. ერთ-ერთმა სასამართლო ამბობს რომ გამოძიებით დაუდგენელმა პირმა ასე მაქვს სასამართლოში ასე წერია. ესე იგი ბოლოხან დაუწყეს ავტომატები ეს არის. იმის შემდეგ ეს ჩვენ მაინც მიგვეტყვის ჩვენ დაბალი დონის გლეხები ვიღაც ხულოელები მიგვეტყვის და ვინ შეგვაფასებს ჩვენ იმის შემდეგ დაიდგა ეს სცენარი რომ ვითომაც ავტომატები გააჩნდნენ ამათ და ორმხრივი სროლის შედეგად დაიღუპნენ სამი ახალგაზრდა ასეა განაჩენში რომ ორმხრივი ვითომ ჩვენ ბიჭებსაც ავტომატები ქონდნენ და ამათაც და იძულებული გახდა ძალოვანები რომ ესე იგი ესროლა და დაეხუცა ეს ბიჭები ამაშია საქმე მას შემდეგ ჩვენ არაფერი არ ვიცით
ჩვენ გლეხებმა დაბალი პენის გლეხებმა ასე შემიძლია ვთქვა ასე მოგნათლეს მაგენმა ეს იყო 12 იანვარი ღამე ხუთშაბათი დღე იყო და არა ვიცით რამე და აქვე მინდა ვთქვა რომ არ დამავიწყდეს პატივცემულებო ჩემი შვილი იყო თავი გაკვეთილი ქონდა ამოღებული ქონდა ყველაფერი რაც გააჩნია ადამიანს წმინზე მისვლამდე გულმკერდი გაჭრილი იყო ესე გარიგებული იყო და მოკერილი იყო რაით პატივცემულებო და ბოდიში და თივას რომ პრესამენ ალბათ იცი თეთრი თოკია თეთრი თოკით იყო მოკერილი პატივცემულებო რომ გასაგები იყოს თივა და თივა ბოდიში უნდა მოვიხადო ახლა ისეთ სიტყვებს ვამბობ და იმ თოკით იყო მოკერილი ჩემი ცარიელი ფუტლი არის მომიყვანეს